ჩვენ განვიხილეთ მოსაკრებლები, რომელიც გათვალისწინებულია კანონით ბუნებრივ რესურსებზე მოსაკრებლების შესახებ მინერალური და მტკნარი წყლის ნაწილში. პირველი მინდა აღნიშნო, რომ საერთოდ არ არის საუბარი ეგრეთ წოდებულ ონკანის წყალზე, რომელიც ჩვეულებრივ მიეწოდება მოსახლეობას, გუშინ გავრცელდა ინფორმაცია და მინდა რომ განმარტო, რომ ჩვენ საერთოდ არ ვეხებით იმ წყალს, რომელიც ონკანით მიეწოდება მოსახლეობას. ვიმსჯელეთ და ჩამოყალიბდით შემდეგ პროექტზე, რომელიც განიხილება მთავრობის ხდომაზე და შემდეგ კანონპროექტის სახით შევა პარლამენტში. მტკნარ წყალზე დღესდღეობით არსებული მოსაკრებელი გახლავთ 4 ლარი და 4 ლარის ნაცვლად ფიქრობთ, რომ უნდა იყოს 8 ლარი. მინერალურ წყალზე მოსაკრებელი გახლავთ 3 ლარი და ფიქრობთ, რომ უნდა იყოს 9 ლარი. ვინაიდან ფიქრობთ, რომ მინერალური წყალი მაინც უფრო ძვირი უნდა ვიდეს, ვიდრე ჩვეულებრივი მტკნარი წყალი. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ბრენდებს, ანუ ბორჯომის, ნაბეღლავის, საირმესა და უწერა შემთხვევაში, რომელთა შემთხვევაშიც მოქმედებს სპეციალური მოსაკრებელი, ამ შემთხვევაში მათი მოსაკრებელი ბორჯომის შემთხვევაში იქნება 10 ლარის ნაცვლად 30 ლარი, ნაბეღლავის შემთხვევაში 6 ლარის ნაცვლად იქნება 18 ლარი, საირმეს შემთხვევაშიც 6 ლარის ნაცვლად იქნება 18 ლარი, ხოლო უწერას შემთხვევაში 4 ლარის ნაცვლად იქნება 12 ლარი. ამას გარდა არის კიდევ რეგულირების საფასური, რომელიც მიმართულია ბუნებრივი რესურსების მართვის სააგენტოს შემოსავლის სახით. ჩვენ არ შევეხეთ საერთოდ ამ რეგულირების საფასურს. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეს თანხები მიედინება, მიმართულია ადგილობრივ ბიუჯეტებში და ამით ადგილობრივი ბიუჯეტების შემოსავლების მატება მოხდება. უფრო ასე ვთქვათ, თვალნათლივ რომ დავინახოთ, ერთი კუბური მეტრი წყლის შემთხვევაში ამ გადასახადების ზრდას უფრო ხატონად ექნება შემდეგი შედეგი, რომ 1 ლიტრ წყალზე ბორჯომის შემთხვევაში იქნება 1 თეთრის ნაცვლად 3 თეთრი, ნაბეღლავის შემთხვევაში იქნება 0.6 თეთრის ნაცვლად 1.8 თეთრი, ასევე საირმის შემთხვევაში, ხოლო უწერას შემთხვევაში იქნება 0.4 ნაცვლად 1.2 თეთრი. ანუ ამან არ უნდა გამოიწვიოს ასე ვთქვა სპეკულაციები სამომხმარებლო ფასების ზრდაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვინაიდან ჩვენს ხელთ არსებული მონაცემებით ამ კომპანიებს გააჩნიათ საკმაო რესურსი ხარჯების ოპტიმიზაციის კუთხით, თუნდაც და ეს მათ მხრიდან არ მოითხოვს განსაკუთრებულ ძალისხმევას, რომ მათ ელემენტარულად ეს ცვლილება არ ასახონ მოხმარებელზე. მაგრამ კიდევ ამბობ, ეს მათი პრეროგატივაა უკვე, რა თქმა უნდა. ჩვენ მათი მომგებიანობის ნორმებში ვერევით იმდენად, რამდენადაც ამ შემთხვევაში ეს არის რეგულირებადი სფერო და ვინაიდან ეს არის რეგულირებადი სფერო, სახელმწიფოს გააჩნია ბუნებრივი რესურსების კანონის ფარგლებში არსებული მოსაკრებლის ჭრილში აქ ზემოქმედების ბერკეტები. აი ეს არის, რაც შევილია მომდინარე. ის წესრიგში დადგა გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც შეიქმნა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი რესურსების მოხმარების შემსწავლელის სპეციალური სახელმწიფო კომისია, ამ კომისიის ფარგლებში ერთ-ერთი მიმართულება გახდათ მინერალურ წყლებზე არსებული მოსაკრებლები. ჩვენ შევისწავლეთ არსებული პრაქტიკა და მინდა გითხრათ, რომ არის კიდევ უფრო ძვირი წყლები, მაგალითად რუსეთის ფედერაციაში, ჩვენ არ ავიღეთ ეს მაგალითები. რაც შეეხება დსთ-ს სივრცეს, ჩვენ ჩავჯექით იმ ლოგიკაში, რაც დსთ-ს სივრცეში არსებობს და პირდაპირ ვიტყვი, რომ პერიას შემთხვევაში მაგალითად არის გაცილებით უფრო მაღალი გადასახადი სახელმწიფოს მხრიდან ჯამურად
ვინაიდან საფრანგეთში მოქმედებს ლარებში გადმოყვანილი ეს არის 32 ლარი 1 კუბურ მეტრზე, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია და გასათვალისწინებელია რომ მოგების გადასახადი საფრანგეთში გახლავთ 33.3% საქართველოში გახლავთ 15%. აქედან გამომდინარე სწორედ ამ განსხვავებაში აისახება ის პრემიუმი, რომელიც პერიეს ბრენდს გააჩნია ბორჯომის ბრენდთან მიმართებაში და ის რომ DGG არის უფრო დაბალი საფრანგეთში ვიდრე საქართველოში, ნამდვილად არ არის აქ არგუმენტი, ვინაიდან DGG-ს საბოლოო მოხმარებელი იხდის და არა კომპანია. კომპანია იხდის მოგების გადასახადს და მოგების გადასახადის ჭრილში საფრანგეთში არის ორზე უფრო მეტი, ორჯერ და კიდე უფრო მეტი მოგების გადასახადი, რაც შეადგენს 33.3%. რა თქმა უნდა, არ გახდა არგო ერთ-ერთი არგუმენტი გარდა საერთაშორისო პრაქტიკისა, რომ ეს დადასტურება მიიღებოდა გადაკეთებას მიცემს. რა თქმა უნდა, ეს არის არაადეკვატური და სწორედ ეს იყო მიზეზი იმის, რომ ერთ-ერთ პირველ საკითხად დადგა ამ მოსაგრევების გადახედვა. ბორჯომი არის ექსკლუზიურად ერთი კომპანიის მიერ, ესე ვთქვათ, გაყიდვადი ბრენდი და ეს მათ ანიჭებს ძალიან სერიოზულ პრემიუმს. სახელმწიფოს, როგორც მარეგულირებას ამ სფეროში აქვს უფლება და ვალდებულებას გააჩნია, რომ განიხილოს იმ მოსაგრევების ადეკვატურობა, რომელსაც ეს კომპანია იხდის და არა მხოლოდ ბორჯომი, არამედ სხვა კომპანიაც. ჩვენ თვლით, რომ ამ გადასახადით ეს არის სამართლიანი გადასახადი, რომელიც ამ შემთხვევაში იმ ფარგლებში აყენებს ამ კომპანიის მიერ რესურსებზე გადასახდელ მოსაგრებას, რომელიც როგორც საერთაშორისო პრაქტიკით, ასევე კომპანიის თავისებურებიდან გამომდინარე თვლით, რომ ლოგიკურია. აქვე ისიც მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი აზრით ეს მოსაკრებლები უკვე შეცვლილი უნდა ამოქმედდეს იმ, ესე ვთქვათ, მარაგების ბრუნვადობის გათვალისწინებით, რომ მათ არ მოუწიოთ დამატებითი რესურსის მოძიება მესამე კვარტლიდან, ანუ მათ უნდა მიეცეთ მეორე კვარტალი იმისათვის, რომ მოახდინონ თანხების მობილიზება და არ გაუჭირდეთ ამ თანხის გადახდა.